ვარ მარიამ ტალუხაშვილი, 10 წლის. მშავლობ მესვიდე სკოლაში. მე უკრავ პიანინოზე. ძალიან ანდულიერ და მომწონს. კიდევ მინდა დაუკრავ გიტარაზე. მე მინდა მქონდეს კონცერტი. ეს კონცერტი მინდა თბილისში. მე ასევე მიყვარს სიმღერა. ჩემი საყვარელი სიმღერა არის აბაცი. ეხლა მცხვენია და ვერ მიმღერებ. ხატვა ძალიან მიყვარს. ბევრჯერ დავხატე ჩემი თვისდარი. მე ვიცი სახლის დახატვა, გოგონას დახატვა, ყვავილის დახატვა, გულის, ფოთოლის. ჩემი საყვარელი არის ფერი, ვადისფერი. შავი არ მიყვარს, იმიტომ რომ ნახატებს აბუჭებს. მინდა ჩემი ნახატი გავყიდო. რა ეღელება 10 ლარი. რომ მექნება ფული, ვიყიდი ჩიფსას და კოკაკოლას. ჩემი საყვარელი საჭმელი არის ბორში. მე ვიცი საჭმელის გაკეთება. მე მაგალითად ვაკეთებ ლობიოს. მე მიყვარს ჩემი სკოლა. ყავს კარგი კლასელები და მასწავლებელი. ჩემ კლასში ყველაზე ხიალულია სოფო. ყველაზე შვიდი არის გუგა. ყველაზე ჭკვიანია ნიკო. მე ვარ ყველაზე ცექი და რამაზი. ჩემი საყვარელი საგანი არის ქართული. საყვარელი მასწავლებელია სოფო. ის რამაზია და მხიალული. მე გავიზრდები, მინდა გამოვიდე პოლიციელი. ბავშვობაში მინდოდა ექიმობა. ახლა მინდა ვიყო 11 წლის. რა მექნება მალე დაბადების დღე. დაბადების დღეზე მინდა მაჩიქოს პოტასები. კიდე მინდა მაჩიქონ ტელეფონი. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, ბებია, ბაბუა, ძმა. კიდე მინდა მყავდეს პატარა ძმა. ჩემი ძმა 20 წლისა და გუგა ქვია. ის არის მხიალული, დამჯვერი, ჭკვიანი. მე მყავს ყველაზე ლამაზი დედა. მე მიყვარს ფილმების ყურება. ჩემი საყვარელი ფილმი არის ემილი. მე გავარ პრინცესა ანას. მე მინდა წავიდე ჩინეთში. წინა ბავშვმა დამიტოვა კითხვა. ვისთან ერთად გავუფრინდები კოსმოსში. კოსმოსში გავუფრინდები ჩემ ძმასთან ერთად. შემდეგ ბავშვს უტოვებ კითხვას, რომელი თამაში უყვარს. მე მაგალითად მიყვარს ფეხბურთი. ბავშვებსაც თამაშობ და გოლებს ვიტან. სულ გავიტანე 20 გოლი. ჩემი საყვარელი ფეხბურთი არის კვარაცხელია. ბედნიერად არის ხატვა და დედიკოს ჩახუდება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.